ლაშა შავდათუაშვილს მიულოცა ქართული ოცნების ლიდერმაც ბიძინა ივანიშვილის მილოცვა ასევე ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზეა გამოქვეყნებული. ამ წუთებში ყველა ქართველი ბედნიერია მინდა მეც მოგილოცოთ. ერთად ვიზეიმოთ ქართველი სპორტსმენის ლაშა შავდათუაშვილის გამარჯვება ლონდონის ოლიმპიადაზე. მთელი საქართველო ამაყობს ლაშას წარმატებით და მეც თქვენთან ერთად ამაყევარ. წარმატებული ძლიერი გამარჯვებული ქართველებით, რაც ქვეყნის წარმატებისა და კიდევ უფრო მეტი გამარჯვების საწინდარი იქნება. წერს ივანიშვილი და იმეც გამოთქვამს, რომ ლაშას მიერ საქართველოსთვის მოპოვებული ოქროს მედალი მხოლოდ დასაწყისია და ოლიმპიურ თამაშებზე ქართველი სპორტსმენები სამშობლოს კიდევ ბევრ სიხარულს მოუტანენ.